სამნების მეგობრებო, მე ახლა მაგიყვებით ბაზალეთის ტბის ისტორიას და გაგასნობთ. ბაზალეთის ტბა საქართველოში დუშეთის მუნიციპალიტეტში, ქალაქ დუშეთის 95 კილომეტრზე. ზღვის დონე და რვა 79 მეტრია. ზედაპირის ფართობით 1,22 კილომეტრ კვადრატია. მაქსიმალური სიღრმე 7 მეტრ კვადრატი წყლის მოცულობა. 5,000 მილიონ მეტ კვადრატის ტბის ქვაბურში წარმოშვა ბაზალეთის პლატოს სამხრეთ და დასავლეთ მულტისფერი გაღონვის შედეგად. საზრდოთ ატმოსფერული ნალექებითა და დროებით ნაკადებით მაქსიმალური დონე ივნისში, მინიმალური ოქტომბერში, იანვარსა და თებერვალში ტბა დაფარული ყინულით, რომლის სისქე ზამთარში 0.5-მდე აღწევს. ივნისში წყლის ტემპერატურა 25 გრადუსამდეა. წყალი მომწვანო მორაფერისაა. ტბის სამხრეთ, აღმოსავლეთ, დასავლეთ ნაწილში იზრდება ლელქაში. სხვა წყლის მცენარეული 5-6 სიღრმეზე დუმფარა, ბევრია პლანქტონი. ტბაში ბინადრობს ქაშაყი, ნაფოტა. მოშენებულია ხრამონი, წვერა და კობრი. ტბა სპორტული და სამოხსნო თევზჭერის ობიექტია. ტბის ჩრდილო-დასავლეთ ნაპირზე გაყდაყვანებს ცირეს არწყავი არხი. ტბის ნაპირზე კურორტი ბაზალეთი. გამოირჩევა საკვლევ ღვთისებით. ტბის გაწმენდის და შევსების პროცესს მიწის წიაღიდან წარმოქმნილი წყლები ახდენენ, ხოლო წყალმცენარეები, რომლებიც ტბაში იზრდებიან, უამრავ გამარჯვებას აღებენ ღვთისებას. ფრობენ ბაზალეთის ტბის წყალის საკვლევად დერმატოლოგიური და გინეკოლოგიური დაავადებების, ასევე რემატიური და ძვალსახსრიანი პათოლოგიებისთვის, ბაზალეთის სარკის სასარგებლო, ღვთისმსახურთა და იშემორი დაავადებისთვის.